მოგესალმებით, ეთერში გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე ჟურნალისტი ლუკა სტეფნატევან. გაზაფხულის დადგომასთან ერთად აქტუალური ხდება სეზონურ ალერგიაზე საუბარი. სწორედ ჩვენს გადაცემაში დღეს ვისაუბრებთ სეზონური ალერგიის შესახებ, თუ რა არის მისი გამომწვევი მიზეზი, რა სიმპტომები ახასიათებს, როგორ ხდება მკურნალობა და პრევენციის მიზნით რისი გაკეთება შეგვიძლია. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს ალერგოიმუნოლოგი, მედიცინის დოქტორი ქეთევან ომიაძე. მოგესალმებით, ქალ ბატონო ქეთევან, მადლობა ზრდით გადაცემაში. მოგესალმებით. მადლობა ძალიან დიდი. თავდაპირველად რომ ვისაუბროთ ზოგადად, რა არის სეზონური ალერგია და რა პერიოდში აქტიურდება, ასე რომ ვთქვათ. ბატონო, სეზონური ალერგია ეს არის ძირითადად რინიტის სახით მიმდინარე ალერგიული დაავადება და გახლავთ ცხვირის ღრუს ლორწოვანი გარსის ანთებით მიმდინარე დაავადება. ძირითადად სეზონური ალერგია ვლინდება იმ სეზონზე, როდესაც ყვავილობს ესა თუ ის მცენარე, კონკრეტულად კი ის მცენარე, რომლის მიმართაც ადამიანს მის იმუნურ სისტემას აქვს მომატებული მგრძნობელობა, ანუ ალერგია, რომლის მიმართაც ვლინდება. აქტიურდება გაზაფხულის სეზონიდან სეზონური ალერგიული დაავადება, მაშინ როდესაც ყვავილობას იწყებს ხემცენარეები და ეს სეზონი, ალერგიული სეზონი გრძელდება შემოდგომამდე. თუმცა გამომწვევი არის მცენარე, რომელიც სხვადასხვა პერიოდში ყვავილობს, მაგალითად გაზაფხულზე, ადრე გაზაფხულზე ხემცენარეები ყვავილობენ, შემდეგ უკვე გვიანი გაზაფხულიდან ზაფხულის პერიოდში იწყებენ ყვავილობას ბალახოვანი მცენარეები, შემდეგ გვიან მოყვავილე მცენარეები და იმის მიხედვით, თუ რომელი მცენარის მიმართ აქვს ალერგია ადამიანს, სწორედ იმ პერიოდში უვლინდება, როდესაც ეს სიმპტომები, როდესაც ეს მცენარე ყვავილობს. ანუ მხოლოდ გაზაფხული არ არის, როგორც მოიხსენიებ. მხოლოდ გაზაფხული არ, არა, ნამდვილად გაზაფხული კი არის საკმაოდ ისეთი აქტიური, ზამთრის შემდეგ პირდაპირ გაზაფხულით ისეთი აქტიური პერიოდი ალერგიული დაავადებებისთვის, თუმცა მხოლოდ გაზაფხული არ არის. შესაძლოა ეს სულაც იყოს მხოლოდ შემოდგომა კონკრეტული ადამიანისთვის, იმის მიხედვით, რის მიმართ აქვს მას ალერგია. და კამპატონო ქეთევან, აი კონკრეტულად ცოტა ვცლად რომ ვისაუბროთ სიმპტომებზე. რა სიმპტომები თვლინდება, თუნდაც აი გაზაფხულზე და ზოგადად სეზონური ალერგია? დიახ, სეზონური ალერგია ზოგადად ყველა შემთხვევაში სეზონს არ აქვს მნიშვნელობა, ანუ ალერგია მცენარის მტრის მიმართ ძირითად შემთხვევაში ვლინდება ალერგიული რინიტის სახით და მისთვის დამახასიათებელი სიმპტომებია ცხვირის უნთქვის გაძნელება, ცხვირის გაჭედვა, რასაც ვეძახით, უხვი, წყლისებრი გამონადენი ცხვირიდან, მრავალჯერადი ცემინება, შეიძლება დაერთოს თვალების ქავილი, ცრემლდენა, ყურების სასის ქავილი, პერიოდულად ხველა, არსებული ვთქვათ ალერგიული დაავადები, მაგალითად როგორიც არის ბრონქული ასთმა, შეიძლება გამწვავდეს ამ პერიოდში, თუ ადამიანს აქვს ალერგია მომატებული მგრძნობელობა მცენარის მტრის მიმართ. ძირითადად აი ესეთი გაციების მაგვარი სიმპტომები, ეგრეთ წოდებული გაციების მაგვარი სიმპტომებით ვლინდება და სწორედ დიფერენციალური დიაგნოსტიკაც აქ უნდა გატარდეს, არის ეს ვირუსული ინფექცია, ეგრეთ წოდებული მარტივი გაციების ფორმა თუ სეზონური ალერგია. განსხვავება აქაც გვაქვს. ბატონო, რა განსხვავება არის? აი მაინც რომ ვისაუბროთ, შეიძლება ვიმეს ეს მაგალითად თუ ვთქვათ სიმპტომები ერთი და იგივეა, ხო, ცემინება, ცხვირის უნთქვის გაძნელება, სურდო, ხველაც, ხო, არსებობს განსხვავებაც. ჯერ მნიშვნელოვანია ის, რომ ერთსა და იმავე პერიოდში უვითარდება, წლის ერთსა და იმავე პერიოდში უვითარდება ადამიანს აღნიშნული სიმპტომები. შემდეგ მისი ხანგრძლივობა ალერგიული რინიტის სეზონური ალერგიის დროს
უფრო ხანგრძლივია მაშინ, როდესაც ვირუსული ინფექცია 5-7 დღე გრძელდება. შესაძლოა ვირუსულ ინფექციას თან ახლდეს კუნთების ტკივილი, ტემპერატურის მატება, რაც არ არის დამახასიათებელი ვთქვათ ალერგიული მდგომარეობისთვის. ასე რომ კარგად დაკვირვების შემთხვევაში და სწორი ღრმა ანამნეზის შეკრების შემთხვევაში დიფერენციული დიაგნოსტიკის გატარება რასაკვირველია, რთული არ არის. ეჭვიუნდა, როგორც კი ასეთი ტიპის სიმპტომები იწყება, მით უმეტეს თუ ეს სეზონს უკავშირდება, იგივე გაზაფხულის სეზონს, ეჭვიუნდა მივიტანოთ ალერგიულ დაავადებაზე და შესაბამისად მივმართოთ სპეციალისტს. აი, როგორ უნდა ამოვიცნოთ, რომ მაგალითად ალერგია გვაქვს და არ არის გაციება, რაიმე კვლევების ჩატარება თუ შეგვიძლია? რასაკვირველია, ჯერ თვითონ სიმპტომებით, მისი ხანგრძლივობით, ინტენსივობით, როდის, რა პერიოდში, რა სიხშირით ვითარდება, ანუ ანამნეზის დეტალური შეკრებით. შემდეგ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ოჯახურ ანამნეზს. თუ არის მემკვიდრული განწყობა ალერგიული დაავადებებისადმი, თუ ამ ადამიანს, ვისაც ამ ეტაპზე სიმპტომები უვლინდება, აქვს რაიმე სხვა ტიპის ალერგიული დაავადება, თუ ის ასაკით პატარა არის. ანუ ზოგადად ეს წარმოადგენს გარკვეულ რისკ ფაქტორებს იმისთვის, რომ ალერგიული დაავადებაზე ეჭვი მივიტანოთ. როდესაც ალერგიულ დაავადებაზე უკვე ამ ყველაფრით ანამნეზით, კლინიკური სურათით ეჭვს მივიტანთ, შემდეგ შეგვიძლია გავაკეთოთ რასაკვირველია ლაბორატორიული კვლევები და კანის, ეგრეთ წოდებული კანის სინჯები და სისხლის ანალიზითაც შეგვიძლია სპეციფიკური იმუნოგლობულინის პოვნა. ეს მოგვცემს იმ მონაცემს, თუ კონკრეტულად რის მიმართ აქვს ადამიანს ალერგია და შესაბამისად უკვე ინიშნება პაციენტის სიმპტომებზე, მის ათვის ალერგენზე მორგებული შესაბამისი მკურნალობა, ინტენსივობა და ხანგრძლივობაც ინდივიდუალურად მორგებული იმის მიხედვით, თუ როგორ ვლინდება კონკრეტულ პაციენტში. აი, გამომწვევ მიზეზზე მინდა გკითხო, თქვენ ახსენეთ, რომ გენეტიკური ფაქტორი შეიძლება იყოს სეზონური ალერგიის გამომწვევი მიზეზი და მემკვიდრული განწყობა ზოგადად ალერგიული დაავადებებისადმი, აი ასეთი გახლავთ რისკ ფაქტორი ერთ-ერთი. ადამიანს მეტი რისკი აქვს, თუ მას აქვს მემკვიდრული განწყობა ალერგიული დაავადებებისადმი, მეტი რისკი აქვს განვითარდეს ესა თუ ის ალერგიული მდგომარეობა. გამომწვევი მიზეზი ამ შემთხვევაში არის ალერგენი, სეზონური ალერგიის შემთხვევაში ეს ალერგენი გახლავთ მცენარის მტვერი. სწორედ ამიტომ მცენარის მტვერი, რადგან არის ალერგენი, სწორედ ამიტომ უკავშირდება მცენარის ყვავილობის პერიოდს სეზონური ალერგია და აღნიშნული სიმპტომების გამო. გასაგებია. ქალბატონო ქეთევან, აი მკურნალობის პროცესი უკვე როდესაც დავადგენთ, რომ გვაქვს ალერგია, როგორ ხდება მედიკამენტების თვალსაზრისით, თუ სხვა ტიპის მკურნალობაც არის? კი, მედიკამენტური მკურნალობა არსებობს. პირველ რიგში ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ კონტაქტი შევწყვიტოთ ალერგენთან, თუ კი ეს შესაძლებელია და რამდენადაც ეს შესაძლებელია. რასაკვირველია, ხო, მცენარის მიმართ ალერგიის შემთხვევაში ეს ადვილი არ არის, მაგრამ არსებობს რაღაც წესები, რომლის დაცვის შემთხვევაში გარკვეულ წილად შევამსუბუქებთ, ვთქვათ, შევამცირებთ კონტაქტს ალერგენთან. Yeah.
იში ძალიან აქტიურად ვრცელდება ეს მცენარის მტვერი. დილით ადრე არ არის სასურველი, ვთქვათ, დავკავდეთ ბაღში რაღაც სამუშაოებით, მცენარებთან ნაკლები კონტაქტი გქონდეს, ვატაროთ იგივე სათვალე, პირბადე, ის რაც მექანიკურად დაგვიცავს, აი სახლში შემოსვლის შემდეგ ჩამომიბანოთ თმა, ტანსაცმელი გავრეცხოთ, ანუ მექანიკურად მოვიშოროთ მცენარის მტვერი. რა შეიძლება უკვე შემდგომ მკურნალობას, არსებობს მედიკამენტური მკურნალობა და არსებობს იმუნოთერაპიაც, რომელსაც აქვს თავისი ჩვენება და ისევ ინდივიდუალურად კონკრეტულ შემთხვევაზე მორგებული არის ეს მკურნალობა. კი ბატონო, ხალ ბატონო ქეთევან, თუ შეიძლება პრევენციის მიზნით თუ არსებობს რაიმე, რომ დავიცვათ თავი, ან ავარიდოთ, ან შევასუსტოთ, ასე თქვათ, ალერგია, წინასწარ თუ შეგვიძლია უკვე როცა ვიცით რაიმე მოვიმოქმედოთ. როდესაც დადგენილია ალერგენი, ანუ როდესაც ვიცით თუ რის მიმართ, რომელი მცენარის მიმართ აქვს ადამიანს ალერგია, და შესაბამისად ვიცით რა პერიოდში ყვავილობს ეს მცენარე, ჩვენ შეგვიძლია მცენარის ყვავილობამდე რაღაც პერიოდით ადრე, თუნდაც ორი კვირით ადრე, დავიწყოთ ანტიალერგიული მკურნალობა და მცენარის ყვავილობის პერიოდს იმუნური სისტემა შევახვედროთ მომზადებული. შესაბამისად ამ მკურნალობის ფონზე სიმპტომები გამოვლინდება მინიმალურად, ან საერთოდ ავიცილებთ თავიდან ალერგიული სიმპტომების გამოვლენას. ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანი არის დროული დიაგნოსტიკა და სწორი მკურნალობა, იმიტომ რომ ალერგიული რინიტი ძალიან უარყოფითად აისახება ცხოვრების ხარისხზე. შესაძლოა რომ ის ვთქვათ დამძიმდეს სიმპტომურად, გართულდეს დროთა განმავლობაში. ამიტომ ის ფაქტორი, რომ რაღაც პერიოდულად აქვს ეს სიმპტომი ადამიანს და მერე თავისით გაივლის, როდესაც უკვე ეს მცენარე აღარ ყვავილობს, არ არის მიზეზი იმისა, რომ არ ვიმკურნალოთ. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ასეთი სიმპტომების შემთხვევაში აუცილებელია, რომ სპეციალისტს მიმართონ და დროულად დაისვას დიაგნოზი და დაინიშნოს მკურნალობა. აი თქვენ ახსენეთ გართულება. აი მაგალითად, როდესაც გამწვავდება, რა შეიძლება ჩაითვალოს გამწვავება და ასე ვთქვათ გართულებას და სიმპტომი, აი როდის უკვე უნდა მივმართოთ ეგეც, იმიტომ რომ ხშირად თვით მკურნალობასაც მიმართავენ ხოლმე და რა შეიძლება, აი როგორ შეიძლება გართულდეს და დამძიმდეს მდგომარეობა, რა მდგომარეობა მამდე მივიდეს, ასე ვთქვათ დაგვიანებული მკურნალობა. იცით როგორ არის, შესაძლოა მე რა სიმპტომებით ჩამოვთვალე, არ არის აუცილებელი რომ ვთქვათ დასაწყისში ამ ყველა ეს სიმპტომი ერთად იყოს გამოვლენილი. შესაძლოა ადამიანს ჰქონდეს მხოლოდ წვირით სუნთქვის გაძნელება, მაგრამ თუ ამას ეჭვს არ მიიტანს, არ მივა ალერგოლოგთან და სწორ მკურნალობას არ ჩაიტარებს, ამას მომავალ წელს, შემდეგ წელს შეიძლება უკვე დაერთოს ცემინება, შეიძლება გამონადენი ცხვირიდან დაერთოს, რასაც მერე უკვე სინუსების ანთებითი პროცესები შეიძლება მოყვეს. დამძიმდეს თვითონ სიმპტომურად ეს მდგომარეობა, რაც საკმაოდ რთული მოსავლელია შემდეგ უკვე, და გართულდეს ვთქვათ იგივე ასთმური მდგომარეობით და ასე შემდეგ. თვით მკურნალობას რაც შეეხება, კიდევ გავმეორდები, რომ იმის მიხედვით თუ როგორია ანამნეზი, როგორია სიმპტომები, რის მიმართ არის ალერგია, ერთი ალერგენია თუ რამდენიმე ალერგენია, ხო, გამომწვევი პრობლემის, უნდა შეირჩეს ინდივიდუალური მკურნალობის სქემა. შესაბამისად თვით მკურნალობა უმრავლეს შემთხვევაში არის არასწორი, არასრულყოფილი და პრობლემას პრაქტიკულად ვერ აგვარებს დროებით, შესაძლოა ნაწილობრივ, მაგრამ საბოლოოდ მაინც პრობლემა რჩება.
მადლობა საინტერესო რჩევებისთვის. ქალბატონო ქეთევან, ბოლოს მინდა გკითხოთ, რომ ხშირად ისმის, პანდემია არის მსოფლიოში და ხშირად მესმის მეც პირადად და ეს კითხვა არის, რომ აი კოვიდმა, ვისაც ვინც გადაიტანა, გაურთულდა ასე ვთქვათ ალერგიული ფონი, ვისაც ჰქონდა, ან დაეწყო ალერგია. პირველ რიგში ეს რამდენად შეესაბამება სიმართლეს და ვისაც აქვს გართულებები იმათ რა რჩევებს და რეკომენდაციებს მისცემდით, აი ამით რომ შევაჭაროთ და დავასწროთ. კი, კოვიდი მოგეხსენებათ, რომ ალერგია ეს არის იმუნური სისტემის არასწორი, არაჯანმრთელი რეაქცია რაღაც ნივთიერების მიმართ, ანუ აქ იმუნური სისტემის პრობლემა არის და ყველაფერი, რაც იმუნური სისტემის სტრესს გამოიწვევს ორგანიზმში, შეიძლება გახდეს ალერგიის განვითარების პროვოცირებელი ფაქტორი ან უკვე არსებული ალერგიული მდგომარეობის გამწვავების მიზეზი. შესაბამისად კი ხშირია, როდესაც კოვიდის ინფიცირების გადატანის შემდგომ ადამიანებს უმწვავდებათ ალერგიული მდგომარეობები ან ჩნდება ეს ალერგიული მდგომარეობები მანამდე ჯანმრთელ ადამიანში, რადგან ეს ხდება იმიტომ, რომ იმუნურმა სისტემამ სტრესი განიცადა ამ საკმაოდ ისეთი ძიმე ინფექციის შედეგად, გადატანის შედეგად. შესაბამისად აუცილებელია, რომ დროულად იქნას მართული ეს მდგომარეობა და შემდეგი, ვთქვათ, ქრონიკული ფორმა ამ ყველაფრის შეცლების დაგვარად იქნეს თავიდან აცილებული და მოგვარდეს დროულად. კიდევ ამ არის ინდივიდუალური, ამიტომ ისევ და ისევ სპეციალისტს უნდა მიმართოს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ქეთევან ასეთი საინტერესო რჩევებისთვის. ეხლა ზუსტად არის სეზონი, როცა ნამდვილად ჭირდება ადამიანებს ასეთი რჩევა. ყვავილობს ერთ-ერთი სერიოზული ალერგენული თვისებების მქონე მცენარე უკვე საკმაოდ ისე აქტიურად, ასე რომ ნამდვილად აქტიურია ეხლა ეს პროცესი. კი ბატონო, მადლობა კიდევ ერთხელ დაგემშვიდობებით. მე კი ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობდით სეზონური ალერგიის შესახებ, მის მიზეზებზე, თუ რა სიმპტომატიკა ახასიათებს, როდის უნდა მიმართოთ ჰექიმს და პრევენციის მიზნით რისი გაკეთება შეიძლება. გადაცემის სტუმარი გახლავთ ალერგოიმუნოლოგი მედიცინის დოქტორი ქეთევან ომიაძე. დაგემშვიდობებით ქალბატონო ქეთევან, ნახვამდის. ნახვამდის, ბედნიერად, მადლობა. ბედნიერად. ჩვენ კი მომდენო ხუთშაბათს ახალი თემით დაგიბრუნდებით. ნახვამდის.